ცოდნის ზემი სოფელ ჭვანაში რამდენიმე წლიანი პაუზის შემდეგ შუახევის მუნიციპალიტეტში ბიბლიოთეკა გაიხსნა. საგანმანათლებლო ცენტრში წიგნების დაბრუნებას პოეზიის საღამო მიეძღვნა. ბიბლიოთეკას ჯერჯერობით 1000 ცალი წიგნი აქვს, მათ შორის შემოწირულობები ჭარბობს. გაიხსნება თუ არა ბიბლიოთეკები სხვა სოფლებში? ხათუნა ბოლქვაძე არკვევდა. 9 წლიანი პაუზის შემდეგ სოფელ ჭვანაში პირველი სასოფლო ბიბლიოთეკა გაიხსნა. ახალი საგანმანათლებლო კერა საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკისა და შუახევის გამგეობის დახმარებით აღსდგა. ღონისძიებას როგორც ადგილობრივი მწერლები, ისე დედაქალაქიდან ჩამოსული სტუმრები ესწრებოდნენ. ერთ-ერთი ისტორიული დღე არის ჩვენი კულტურული ცხოვრების ისტორიაში და ძალიან ბედნიერი ვარ იმ ფაქტით, რომ მომიწია პირველი ბიბლიოთეკარის ბრძანების დაწერა, რადგანაც ეს ორი წლის წინ არც კი არავის არც წარმოედგინა თუ სოფლად ბიბლიოთეკების აღდგენას ვინმე დაიწყებდა. შუახევს ძალიან დიდი ტრადიციები აქვს ყოველწლიური დღესასწაულების ჩატარებისა. ძალიან ბევრი სიმღერის დღესასწაულის მომსწრე გახლავართ, მე შრომის დღესასწაულის, ვარდობის, ყვავილობის და დღევანდელი დღე პოეზიას ეძღვნება და ესეც ალბათ სიმბოლურია, რომ შუახევში ძალიან ისეთი პოეტური ხალხი ცხოვრობს. პირველი ქოხ სამკითხველო ჭვანაში 1929 წელს გაიხსნა და 2007 წელს, როგორც ყველა სასოფლო ბიბლიოთეკა გაუქმდა. ბიბლიოთეკის ქონებას დღეს სულ 1000-მდე წიგნი შეადგენს. ახლად გახსნილ ბიბლიოთეკას სტუმრებმა საკუთარი წიგნებიც უსახსოვრეს. ბათუმის საბავშვო ბიბლიოთეკის ხელმძღვანელმა კი 300-მდე სხვადასხვა ჟანრის ლიტერატურა გადასცა. აქ 1923 წლის წლიდან აინთო სულიერების კელაპტარი და გაიხსნა პირველი ბიბლიოთეკა, რომელიც ფუნქციონირებდა 1987 წლამდე. ეს ბიბლიოთეკა ჩვენთვის, მკითხველებისათვის, ნამდვილად იყო და ასრულებდა საჯარო ბიბლიოთეკის ფუნქციას. ეს ჩვენი საჯარო ბიბლიოთეკა იყო მაშინ. თითქმის ერთი წლის განმავლობაში ვაგროვებდი წიგნებს და 50,000 წიგნი ჩამოვიტანეთ აჭარის მაღალმთიანეთში. მინდა, რომ ეს წიგნადი ფონდი ზუსტად იმ ზღვარს აღწევდეს, რაც ჰქონდა მას დახურვამდე. 2007 წელს იცით, რომ დაიხურა ბიბლიოთეკები, აქ 35,000 წიგნადი ფონდი ჰქონდა ჭვანის ბიბლიოთეკას და ვიმედოვნებთ ყველა ჩვენი მეგობრების, მწერლების, დღეს აქ მობრძანებული სტუმრების დახმარებით ეს ფონდი აუცილებლად შეივსება. ღონისძიების ფარგლებში დღესვე შუახევის კულტურის ცენტრში პოეზიის საღამო გაიმართა. სტუმრებისთვის კულტურის ცენტრის ფოლკლორულმა ანსამბლებმა ტრადიციული სიმღერები და ცეკვები შეასრულეს. წლის ბოლომდე შუახევის მუნიციპალიტეტში კიდევ 7 სასოფლო ბიბლიოთეკის აღდგენაა დაგეგმილი. საბიბლიოთეკო საქმიანობის ხელშეწყობის მიზნით შუახევის კულტურის ცენტრსა და აჭარის დასაქმების სააგენტოს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმიც გაფორმდა.